მე მივხვდი ფეისბუქის დანიშნულებას რა. საბოჯამში ზუკერბერგის გენია მდგომარეობს იმაში კი რაღაც სოციალიზაციის ფორმა მოიგონა ახალი რა. არამედ დაღლილ ხალხს ფსიქოლოგიურად დაღლილ ხალხს ორთქლის გამოშვების საშუალება მისცა რა. ანუ ყველა ადამიანში რომელშიაც ცხოვრობს პატარა მანიაკი, რაღაცის მანიაკი რა. აი იმ მანიაკის ზოგჯერ ანონიმურად და ზოგჯერ არც ანონიმურადაც კი გამოვლენის საშუალებას აძლევს, რაც არ ემუქრება საზოგადოებას და სოციუმს დიდი ძვრებით რა. ანუ ეს ჩაიარა და ესე წაიშალა რა. ბოლომდე მე თარფე არ იშლება, იმიტომ რომ ვიღაცები ზიან და ყველფერს ვიჯერებენ. ადოკუმენტირებენ რა, ასე თქვა, ვინ რა დაწერა. მაგას მეუბნები ხოლმე ჩემ შვილებს რა. მაგიტო არ აქვს სოციალებზე, მაგრამ ჯამში დიდი პლატფორმა მის იყოს ან ჯამში არის, ეგ მე მგონი აი ფსიქოთერაპია შეცვალა რა. ანუ ყველაფერი რაც კვირის განმავლობაში დაგიგროვდა, იმან ნერვები მოგიშალა, გაგაღიზიანა პოლიტიკა, მსოფლიო, პუტინი, ისა საშინელება უმი უკრაინაში და ასე შემდეგ და ბოლოს იქ და უცებ იპოვე ისა რომ მე 17 კითხვაში აო ეს რა დაუწერიათ რა და მიდის ხმალაობა და იქ ის იმ პასუხობე რომ შენ თუ მაგარი ხარ შენ თვითონ დაწერე აბა მიდი და აო ეგ რა მითხარი და ბოლო არგუმენტი ხო